მუხლობრი ვაკითხარ და სმგვა პირველი პუნქტი ამას საერთოდ არ ეხება უბრალოდ ისო პირველი მოსმენის ფარგლებში პრინციპების დონეზე ისმის კითხვები თუ გაქვთ მუხლებთან დაკავშირებით მეორე მოსმენის ფარგლებში დამისვით კითხვები ხელს ნუმიშლი რა ხელს ნუმიშლი ხო განოლევა ძალიან თხოვ ნუ აბა რა რა ხელს ნუმიშლი შეხვალ უგაცრავად ერთი წუთი სიმშვიდე არ მოსწესურად ხო დამშვიდით თუ შეიძლება დასმულია კითხვები უпростоრად რიგითობა მითითებულია ტაბლოზე ბატონო მიხეილ შენიშნას გაძლევთ Yeah, that was me, Martha. We got you.